როგორ უნდა გავჩერდეთ? აი როგორ რუსეთს მივართვათ ლანგრით ჩვენი ქვეყანა? ესეთი პატრიოტი ბავშვები, ვინც გამოკეტეს 50-ზე მეტი ბავშვი, ვისაც წიგნი უყვარს პატრიოტი და ქვეყანა ზრდილობით სავსე ბავშვები, შეიძლება მაგენის გამოკეტვა სირცხვილი ამ მთავრობას და სირცხვილი ბევრ უსუსურ სტუდენტებს კიდე. აი მეტი პასუხისმგებლობა თვითონ აიღონ ან თავზე. აქამდე რუსეთი ასე ვერ დაგვაჯდებოდა თავზე. გაუტკბათ ამ ეგრეთ წოდებულ მთავრობას, სირცხვილი ამ მთავრობას და სირცხვილი საერთოდ რომ ქვეყანას ყიდი. სხვა გზა დაგვიტოვეს, უნდა ვიბრძოლოთ. მე სიცოცხლესაც ჩავდებ ამ ბრძოლაში. უკან არ დავიხევ. არ დაგვიტოვეს არაფერი. ტყვიასაც დაუდგები, ტანკსაც დაუდგები და ყველა ჯანდაბას გადავიტან საკუთარ თავზე. მე არ მეშინია სიკვდილის. ოღონდ ჩვენი ქვეყანა გადარჩეს. ეს ამ მნიშვნელოვანი და ჩემი შვილი და ჩემი შვილიშვილებმა დამოუკიდებელ საქართველოში იცხოვრონ.